ავსნათ. დავაჭიროთ მეორე სიმი საჩვენებ ერთ თით პირველადში. ამჯერ ხერხით უბრალოდ. ეს სიმი ღია. მეორე სიმი პირველადში, პირველი სიმი ღია. შემდეგ მეორე სიმი პირველადში საჩვენებ ერთ თით მეხუთე სიმი, მესამე თითი მესამე რადში და მეკათე თით პირველი სიმი მესამე რადში. ახლა უკავთ მეხუთე და პირველი სიმი ერთად. შემდეგ მესამე და მეორე თითი ერთად. მესამე და მეორე სიმი ერთად. მეორე სიმი პირველადში, მესამე სიმი ღია. მესამე სიმზე საჩვენებ ერთ თითი, მეორე თითზე შვანა თითი. ანუ ასე იქნება. შემდეგ მეხუთე სიმი მეორე რადში, ხოლო მეხუთე სიმი. ამის შემდეგ ისევ მესამე სიმი ღია, მეორე სიმი პირველ რადში, პირველი სიმი ღია. ახლა მეორე სიმი პირველ რადში, პირველი სიმი ნეკათე თითი, მესამე რადში უკრავთ მეხუთე სიმი ღია და პირველი სიმი მესამე რადში ერთად. შემდეგ ისევ მეორე სიმი და მესამე სიმი ერთად. მესამე სიმი იქნება ღია, მეორე სიმი პირველ რადში. ორჯერ. შემდეგ მეექვსე სიმი მესამე რადში. შემდეგ ისევ მესამე სიმი ღია, მეორე სიმი პირველ რადში, პირველი სიმი ღია. ამის შემდეგ ისევ მეორე სიმი პირველ რადში, მეხუთე სიმი მესამე რადში, პირველი სიმი მესამე რადში. მეხუთე და პირველი სიმი ერთად, ორივე მესამე რადში. მეორე სიმი და მესამე სიმი ერთად. მეორე სიმი პირველ რადში იქნება, მესამე სიმი ღია. ამის შემდეგ პირველ სიმზე მეორე რადში, პირველ სიმზე მესამე რადში, პირველ სიმზე მეხუთე რადში. ნუ ზიანთ ასე იქნება. ამის შემდეგ ნეკათე თით პირველი სიმი მესამე რადში, მეხუთე სიმი მეორე რადში საჩვენებ თითით. უკრავთ მეხუთე და პირველ სიმს ერთად. შემდეგ მესამე და მეორე სიმი ღია ერთჯერ. მესამე სიმზე იქნება საჩვენებელი, მეორე სიმზე იქნება შვათითი. ანუ ეს ადგილი ასე იქნება. ისევ პირველ სიმზე მეორე რადში, პირველ სიმზე მესამე რადში, პირველ სიმზე მეხუთე რადში. ამის შემდეგ პირველ, მეორე და მესამე რადში იქნება მესამე რადში და მეოთხე სიმზე მეორე რადში. მეოთხე სიმზე ვაწვევით საჩვენებელი თითით, მესამეზე შვათითი, მეორეზე არათითი, პირველზე ნეკათითი. უკრავთ მეოთხე და პირველი სიმი ერთად. ანუ პირველი სიმი იქნება მესამე რადში, მეოთხე სიმი მეორე რადში. შემდეგ მესამე და მეორე სიმი ერთად. ორივე მესამე რადშია, მესამეც და მეორე სიმიც. ორჯერ ერთად. ამის შემდეგ მეოთხე სიმი მეორე რადში, მეორე სიმი მეოთხე რადში. მარჯვენა ხელით უკრავთ მეხუთე სიმი ღია, მეოთხე სიმი მეორე რადში, მესამე სიმი ოთხელაჩი და პირველი სიმი ღია. ანუ ეს ცოტა ერთად უნდა დავკრათ. შემდეგ პირველი სიმიც აქვს. ამ შემდეგ ახლა გავაკეთოთ კანზელი, შემდეგ ავხსნათ. მესამე სიმი მეორე რადში, უკრავთ მეოთხე სიმი ღია და პირველი სიმი პირველ რადში ერთად. შემდეგ მესამე სიმი და შემდეგ მეორე სიმი. ამის შემდეგ მეექვსე სიმი მესამე რადში, უკრავთ მეექვსე სიმს. შემდეგ მეოთხე სიმი ღია, მესამე სიმი ღია, მეორე სიმი ღია. ეს ერთად უნდა ასე იყოს. ამის შემდეგ პირველი სიმი პირველ რადში საჩვენებ თითი. პირველი სიმი მესამე რადში. პირველი სიმი პირველ რადში. შემდეგ პირველი და მეექვსე სიმი ღია. შემდეგ მესამე სიმი ღია, მეორე სიმი ღია. ამის შემდეგ ადლე ასერტი, მეოთხე სიმი მეორე რადში, მეორე სიმი მეორე რადში. უბრალოდ მარჯვენა ხერხით მეხუთე სიმი ღია, მეოთხე სიმი მეორე რადში, მესამე სიმი ღია, მეორე სიმი მეორე რადში. ამის შემდეგ პირველი სიმი ღია, პირველი სიმი პირველ რადში, პირველი სიმი ღია. ამის შემდეგ მეორე სიმი მესამე რადში, მესამე თითით,
მესამე სემი მეორე ლაჩი მეორე თითით უკავთ მეოთხე სემი ღია და მეორე სემი მესამე ლაჩი ერთად შემდეგ მესამე სემი მეორე ლაჩი ცალკე ამის შემდეგ პირველი სემი ღია პირველი სემი პირველი ლაჩი პირველი სემი ღია ამის შემდეგ ექვსე სემი და მეორე სემი მესამე ლაჩი მეექვსე სემზე დავაჭერთ მეორე თით მეორე სემზე დავაჭერთ არა თით ექვსე და მეორე სემი ერთად მესამე სემი ღია ამის შემდეგ პირველი სემი პირველი ლაჩი მესამე სემი მეორე ლაჩი ერთად მესამე და პირველი სემი შემდეგ ღია მესამე და პირველი სემი შემდეგ მეოთხე სემი მესამე ლაჩი მეორე სემი მესამე ლაჩი ერთად მეოთხე და მეორე სემი ამის შემდეგ დო მაჟორი მეორე სემი პირველი ლაჩი მეოთხე სემი მეორე ლაჩი მეხუთე სემი მესამე ლაჩი უკრავთ მაგრამ ხეთ მეხუთე სემი მეოთხე სემი მესამე სემი მეორე სემი ამის შემდეგ მეორე სემი ღია მეორე სემი პირველი ლაჩი მეორე სემი მესამე ლაჩი პირველი სემი ღია პირველი სემი მესამე ლაჩი ამის შემდეგ მეოთხე სემი მეორე ლაჩი შვათითით მეორე სემი მეორე ლაჩი არათითით და პირველი სემი მესამე ლაჩი ნეკატითით უკრავთ მეხუთე სემი და მეხუთე მეოთხე მესამე მეორე პირველი ხუთი ათასი ამის შემდეგ იგივე მეორე ნაწილიდან მეორე მეორე ლაჩი, მეხუთე სემი, მესამე ლაჩი. ჩამოვკლავთ მეხუთე სემი.